გამარჯობათ მეგობრებო, მე დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი კარგი საიტი, სადაც შეგვიძლია კოინების დაგროვება და ამ კოინების გადაცვლა ლაიტკოინში, ბიტკოინში და დოჯიკოინში. ანუ რეგისტრაცია როგორ ხდება? იუზერნეიმში წერთ, რაც ჩვენ გვინდა, ჩვენ იუზერნეიმს. შემდეგ წერთ იმეილს, შემდეგ პასვორდს, შემდეგ ვიმეორებთ პასვორდს და ნუ აქ იმ რეფერალის სახელს, ვისი ლინკითაც ვართ გადმოსული. რა თქმა უნდა, ამ საიტის სარეგისტრაციო ლინკს დავწერ ვიდეოს აღწერაში. ახლა მე აღარ გავივლი რეგისტრაციას, რადგან მე უკვე დარეგისტრირებული ვარ და პირდაპირ შევალ ჩემს საიტზე, ჩემს აკაუნტში. აქ რას ვაკეთებთ? აქ ვაკეთებთ შემდეგ რამეს: პტც ადს რო ვაწერია, ვაწვევით იქ. ანუ 24 საათში შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ შემოსვლა და აქ ამოვაგდებს ხუთ სარეკლამო ბანერს. იმ ხუთი ბანერის გახსნა გვიწერს 200 კოინს, გვაძლევს 23 ყურებაში. გადავალ საიტზე, ველოდები, დაიწყო ტაიმერმა ათვლა. Click to climb, ვაწვევით შემდეგ იქ და მოგვიგდებს ასეთ კაპჩას. ვაწვევით climbs. ჩვენი 200 კოინი უკვე გადმოგვერიცხა. ანუ 1190 მქონდა, ახლა გვაქვს მაგ 1390. ასე შემდეგ მეორეს ვაწვევი. იძლევა 10 კოინს და 100 კოინს და შესაბამისად 10 წამიანია ეს სარეკლამო საიტი. ესეც ავიღეთ. იყო 1390, გახდა 1490. ნუ თქვენთვის უინტერესო რო არ იყოს ეს ვიდეო, დავაპაუზებ. ხო, დასაწყისში დამავიწყდა იმის თქმა, რომ ამ საიტზე რო ცოტა რეგისტრირდებით და გავივლით იმეილის ვერიფიკაციას, მის შემდეგ ამოგვიგდებს სამგრაფას, სადაც უნდა ჩავწეროთ ბიტკოინ საფულის მისამართი, ლაიტკოინ საფულის მისამართი და დოჯიკოინის საფულის მისამართი. ეს საიტი სიმართლე გითხრათ, რამდენად მუშა არც მე არ ვიცი. როგორც ხედავთ, ავიღე ის კოინებიც და დამიგროვდა აქ. მაქვს 1790 კოინი. რამდენად მუშა ეს საიტი არც მე არ ვიცი. როგორც ხედავთ, მესამე დღეა რაც ამ საიტზე ვარ და თქვენ გვერდზე მინდა შევამოწმო, ნამდვილად არის თუ არა მურა ეს საიტი. შევდივარ ფაუსეთავის აკაუნტში, სადაც ლაიტკოინები
როგორც ხედავთ, მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლითოში მაქვს. გადავდივარ ისევ ამ საიტზე და გადანახდება შემდეგნაირად. ვაწვევით ვიზდრავს. და ანუ აქ გვიჩვენებს ბიტკოინში რო გადავცვალოთ რამდენს გვაძლევს, ლაიტკოინში რო გადავცვალოთ რამდენს და დოჯიკოინში რო გადავცვალოთ რამდენს. მე ამ შემთხვევაში ავირჩევ ლაიტკოინს, აქ მინუსი რო აქვს ვაწვევი და ირჩევს ავტომატურად. შემდეგ ავსებ კაპჩას. ვაწვევი ვიზდრავს. თქვენი ლაიტკოინები გაიგზავნა ფაუსეთაბის მისამართზეო. აბა ვნახოთ ეხლა თუ გამოიგზავნა და დაჯდება თუ არა ჩემი ფაუსეთაბის ანგარიშზე. გადავდირთოთ. როგორც ხედავთ, მეგობრებო, ნამდვილად მუშაა ეს საიტი. მუშაობს 100%-ით. აგერა ამ წუთში შემოსული 6604 სატოში. საიტის ლინკს აღწერაში დავტო. თქვენი სურვილი სამაებრ, გნებავთ. გადადით და დარეგისტრირდით, გნებავთ, ნუ დარეგისტრირდებით. თქვენი გადასაწყვეტია. წარმატებებს გისურვებთ.